თვითუარყოფა. ო, უფალო! დამეხმარე, რათა შენთან ყოველი მოახლოებისას. სულ უფრო და უფრო კარგად მესმოდეს შენი ბუნების არსი, შენი საქმენი და ჩანაფიქრნი. შენ მარადისობაში მკვიდრობ. ჩემი სიცოცხლე კი არაფერია შენ წინაშე. ცათა სიმაღლეებზე მკვიდრობ და ვერ გიტევენ ცანი ცათანი. ჩემი სამკვიდრო კი თიხის სახლია. ყოვლისშემძლეა ძალა შენი. მე კი მღლივით ვარ შენ წინაშე. შენი გონება უსასრულოა. მე კი არაფერი ვიცი ისე, როგორც უნდა ვიცოდე. შენ არ ძალგიძს ბოროტების ჭვრეტა. მე კი მანკიერი და საზიზღარი ვარ. ჩემი უმეცრების, სისუსტის, შიშისა და სასო წარკვეთილების მიუხედავად. და შენი სული მეხმარებოდეს ყოველ ჩემს უძლურებაში. სიბრძნით, ძალითა და ნუგეშით. შემაძლებინე, რომ ვუღრმავდებოდე საკუთარ თავს. ვსურდე სინათლისკენ სწრაფვა. ვუკვირდებოდე საკუთარ თავს განსაცდელთა ჟამს. განვსჯიდე იმის შესახებ, თუ რა ხდება ჩემს ცხოვრებაში. როგორია სინამდვილე და ისიც, თუ რამხელა მადლს მანიჭებ. ვფიქრობდე, მახეში ხომ არ გამაბა ბოროტმა ან ხომ არ მძლია მან. შემაძლებინე, რომ არასოდეს ვენდო ჩემს გულს. არ დავეყრდნო წარსულის რომელიმე გამოცდილებას. გადაჭარბებით არ შევაფასო აწმყოს რომელიმე გადაწყვეტილება. არამედ ძლიერი ვიყო იესოს მადლში. რათა ვიცოდე, როგორ მოვიპოვო შვება, როცა სინდისი ბრალს მდებს. და ამასთან არ მქონდეს შეგრძნება იმისა, რომ შევურიგდი ჩემს ნაკლოვანებად. დამიფარე განსაცდელთა ჟამს და მოაბრუნე ისინი ჩემ და სასიკეთოდ. მომანიჭე მადლი, რათა მოსვენება ვპოვო შენში. და დამარწმუნე შენს გადარჩენაში. და ეგ მუდამ მახსოვდეს შენი დიდებულებაც და შენი მოწყალებაც. შენი სიკეთეცა და შენი სიდიადეც. მაშინ იხარებს გული ჩემი მუდამ და აღავლენს შენ დამიქიებას.